თბილისი, ლისი, ცხრაივლისი. საზოგადოებრივი გებათი შებათ ხმელას. ამოდი ლისზე. იპოვე შენთვის სასურველი სივრცე. იასპარეზე და უგულ შემატკივრე. აქ ბევრი სურპრიზი გელოდო. გაერთე და დაისვენე გემბეელად. თბილისი, ლისი, ცხრაივლისი. ნამდვილი გურმანული სუფრეც ზადავის. ჩაერთე ჩვენს პირდაპირ ეთერში. ეთერშია საზოგადოებრივი ჩვენი გადაცემა გრძელდება. გახდი დიდი სპორტული სანახაობის მონაწილე. გაატარე მთელი დღე ჩვენთან ერთად. თბილისი, ლისი, ცხრაივლისი. სპორტული რიტმი ის რაც გვერთიანებს საზოგადოებრივზე.